6-დან 18 წლამდე ასაკის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების დღის ცენტრებში მომსახურების პროგრამა გულისხმობს ბავშვის ოჯახის განცალკევების პრევენციას, მშობლის უნარ-ჩვევების გაძლიერებას, სოციალური ინკლუზიის ხელშეწყობას, რთული ქცევის მართვას და ბავშვის ოჯახურ გარემოში აღზრდის ხელშეწყობას. 6-დან 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე ბავშვები, მათ შორის, რომლებიც არიან მინდობით აღზრდაში ან რეინტეგრაციის პროცესში, ან ცხოვრობენ საოჯახო ტიპის სახლებსა და სპეციალიზირებულ დაწესებულებში, ან საჭიროებენ დღის ცენტრის მომსახურებას სპეციალისტების რეკომენდაციით. ბავშვის პროგრამაში ჩართვისათვის საჭიროა წარმოადგინოთ კანონიერი წარმომადგენლის პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტის ასლი, ხოლო მინდობითი აღზრდის შემთხვევაში მინდობითი აღზრდის ხელშეკრულება, ბავშვის დაბადების მოწმობის ასლი, შეზღუდული შესაძლებლობის პირის სტატუსის დამადასტურებელი დოკუმენტი და მისი ასლი, ასევე ფორმა 100. პროგრამა მოიცავს ყოველდღიურ 6 საათიან მომსახურებას კვების ჩათვლით, ემოციური, ფიზიკური და შემეცნებითი უნარების განვითარებას, კულტურულ, სპორტულ და პროფესიულ აქტივობებში მონაწილეობას, საჭიროების შემთხვევაში სამედიცინო და ფსიქოლოგიურ დახმარებას, მოსარგებლის სურვილის შემთხვევაში მისი მოხალისეობრივ საქმიანობაში ჩართვას, ინდივიდუალური განვითარების გეგმის შედგენას, მშობლის ჩართულობის მხარდაჭერას, საჭიროების შემთხვევაში რთული ქცევის მართვის სპეციალისტების ჩართულობას, ტრანსპორტირებას ცენტრსა და სახლს შორის და ფიზიკური გარემოს ადაპტაციას. თქვენს რეგიონში არსებული პროგრამის შესახებ ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ ბავშვთა დახმარების ცხელ ხაზზე 111, ეწვიეთ ვებგვერდს შიაღი.გ, მიმართეთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. გისურვებთ წარმატებებს!.